Ევროპის ჩემპიონატის მერვედ ფინალის მატჩის ბილეთების გაყიდვა საქართველოს ეროვნული ნაკრების გულშემატკივრებისთვის დღეიდან დაიწყება. მისი შეძენა მსურველებს ჩვენი დროით შუადღის 12 საათიდან UEFA-ს ბილეთების პორტალზე შეეძლებათ. ჯგუფური ეტაპიდან გასვლის შემდეგ საქართველოს ეროვნული ნაკრები 30 ივნის ესპანეთის ნაკრებს დაუპირისპირდება, მატჩი კიოლში ჩატარდება. პორტუგალიასთან საქართველოს ნაკრების ისტორიული გამარჯვების შემდეგ კი საერთაშორისო გამოხმაურება და მილოცვები არ წყდება. სოციალურ ქსელში სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები საქართველოს პატივისცემას უდასტურებენ და მხარდაჭერას უცხადებენ. ფეხბურთის უცხოელი გულშემატკივრები, მათ შორის პორტუგალიიდანაც, ჩვენი ნაკრების წევრებს ფლეი-ოფში გადასვლას ულოცავენ. სწორედ ქართული ოცნება არის შემაფერხებელი პირობა საქართველოს განვითარების და სწორედ ქართულ ელიტებში მართველი პარტია იგულისხმება. ასეაფასებენ ოპოზიციაში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის განცხადებას, სადაც ჯეიმს ობრაიენმა საქართველოს ხელისუფლება ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის საჭირო რეფორმების გატარების ხელშეშლაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ საქართველოში კონკრეტული ელიტები ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის რეფორმებს ბლოკავენ. ობრაიენმა ასევე აღნიშნა, რომ საქართველოში ევროატლანტიკურ ინტეგრაციას მოქალაქეების 80%-ზე მეტი უჭერს მხარს, თუმცა ქართული ოცნება ამ გზას საფრთხეს უქმნის. ბატონი ობრაიანი არის დიპლომატი, შესაბამისად მისი ეს განცხადებაც არის დიპლომატიური განცხადება, დიპლომატიურ ენაზე, როცა ის ლაპარაკობს ელიტებზე, რომ ელიტები ბლოკავენ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას, ამ პოლიტიკურ ელიტებში ის გულისხმობს მართო პარტიას, ქართულ ოცნებას, რაც არაერთხელ მას ეს უთქვამს. ქართული ოცნება, მართველი პარტია არის ალბათ ერთადერთი წინაღობა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. პირდაპირ აცხადებენ უმაღლესი რანგის პოლიტიკოსები, მათ შორის ჯიმ ობრაიანიც, რომ ქართული ოცნება ეს არის ერთადერთი შემაფერხებელი პირობა საქართველოს განვითარების. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევროპული საბჭოს სამიტი და როგორ გაგრძელდება საქართველოსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობები, ეს დღის ბოლოს გახდება ცნობილი. ევროპელი ლიდერების ორდღიანი შეკრება ბრიუსელში დღეს სრულდება და მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები სწორედ ამის შემდეგ გასაჯაროვდება. სამიტის პირველი დღე მთლიანად უკრაინას მიეძღვნა, დღეს კი უკვე საქართველოსაც იმსჯელებენ ფინანსური დახმარების შეჩერება, საქართველოს მთავრობასთან ურთიერთობების გადახედვა და სავიზო შეზღუდვა. ეს ისაკითხები არაზეც ევროპელი ლიდერები საუბრობენ და სავარაუდოდ საქართველოს ხელისუფლების მიერ ქვეყნის დასავლური კურსის ცვლილებისთვის პასუხი ევროკავშირიდან უმკაცრესი იქნება. დღეს პრემიერ-მინისტრი პარლამენტს მთავრობის მუშაობის ანგარიშს წარუდგენს საკანონმდებლო ორგანოში საგანგებო ირაკლი კობახიძის ვიზიტისთვის. უსაფრთხოების ყვითელი დონე ამოქმედდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ვიზიტორებს შენობაში შესვლა შეეზღუდებათ. შეზღუდული იქნება მედიის წარმომადგენლების დაშვებაც, კერძოდ ამჯერადაც საკანონმდებლო ორგანოში სამუშაოდ ონლაინ მედიის ჟურნალისტებს არ შეუშვებენ. რაც შეეხება პრემიერის ანგარიშს, რომელსაც ოპოზიციონერი დეპუტატების ნაწილი არ ესწრება, მეორე ნაწილი კი მოსმენას დაესწრება, მათ კობახიძესთან წვავე კითხვები ექნებათ, მათ შორის საგარეო კურსის, თავდაცვის, უსაფრთხოების და დეოკუპაციის შესახებ. ირაკლი კობახიძე, რომელიც პრემიერის რანგში პირველად იმედი მაქვს, რომ ბოლოჯერ მოდის პარლამენტში, აქვს უამრავი კოპირებული წინა პრემიერების ანგარიშებიდან, ისევე როგორც ამოღებული ის მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის ქვეყნის დეოკუპაცია. ამოიღო თავის ანგარიში დატუნაშვილი 420-ის სიის შესრულების ანგარიშვალდებულება, რომელიც თავრობის დადგენილებით მისი ვალდებულება იყო, რომ წარადგინა პარლამენტის წინაშე. ანგარიში ტრადიციული გავწინა ანგარიშებს, ყოველები ტრადიციულია, მაგალითად უმუშევრობა შემცირდაო და შემცირდება, პარა იქნება შაშანა 74000 ჩვენი მოქალაქე წავიდა უცხოეთში. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ერთ-ერთი წარუმატებელი წელი იყო საქართველოს როგორც პოლიტიკურ, ასევე სოციალურ ეკონომიკურ ცხოვრებაში. გაერომ საქართველოს მთავრობას ბავშთა უფლებების დაცვის ვალდებულებების დარღვევისთვის კომპენსაციის გადახდა დააკისრა. საუბარია ნინოწმინდის პანსიონში განვითარებულ მოვლენებზე. კერძოდ, გაეროს ბავშთა უფლებების დაცვის კომიტეტმა დაადგინა, რომ საქართველოს მთავრობამ ნინოწმინდის პანსიონში ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის წინააღმდეგ შესაბამისი ზომები არ მიიღო და 57 ბავშვის საჩივრის განხილვის შემდეგ საქართველოს მოსთხოვა უზრუნველყოს მსხვერპლი ბავშვების მიმართ კომპენსაციის გაცემა, რეაბილიტაცია, დამოუკიდებელი გამოძიების ჩატარება და ასევე პასუხისმგებელი პირების დასჯა.
გაერომ ბავშვისუფლება და კომიტეტმა დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა და თქვა რომ ნინოწმინდის პანსიონში ბავშვების მიმართ უფლებები დაირღვა, მათ შორის დაირღვა ბავშვების მოსმენის უფლება, ბავშვების საუკეთესო ინტერესები დაირღვა, ძალადობისგან დაცვის უფლება როგორც მატერიალურ ნაწილში, ანუ ის რომ სახელმწიფო არის პასუხისმგებელი იმის გამო რომ ბავშვების მიმართ ძალადობა ხდებოდა, დაავალა სახელმწიფოს დაუყოვნებლივ უზრუნველყოს კომპენსაცია ადეკვატური და სრულყოფილი ამ ბავშვების, საუბარი არის 21 ბავშვზე. უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესიას კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი ემსხვერპლა. ამირან ზოიძე ავდევკის მიმართულებაზე. ოკუპანტებთან დაპირისპირების დროს დაიღუპა. შეგახსენებთ, რომ ის სპეცდანაყოფ თბილისის მებრძოლი იყო. უკრაინაში რუსეთის საომარ მოქმედებებს უკვე 60-ზე მეტი ქართველი მებრძოლის სიცოცხლე ემსხვერპლა. საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი კაპიტანი ჯაბა კანკავა ბრატისლავის სლოვანსაც ემშვიდობება. სლოვაკური მედიის ინფორმაციით 38 წლის ქართველმა ნახევარმცველმა კლუბთან ხელშეკრულების გახანგრძლივებაზე უარი თქვა. შეგახსენებთ, ჯაბა კანკავა და გურამ კაშია ბრატისლავის სლოვანში 2021 წლის ზაფხულში გადავიდნენ და უკვე სამჯერ სლოვაკეთის ჩემპიონის ტიტული მოიგეს. კონტრაქტის ვადა ორივე მათგანს ამოეწურა, თუმცა კაშიამ ხელშეკრულება ერთი წლით გახანგრძლივა, კანკავა კი როგორც უკვე გითხარით გუნდის დატოვების გადაწყვეტილებას იღებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში ჩვენ უკვე მომდევნო გამოშვებით 9 საათზე დაგიბრუნდებით. მანამდე კი მთავარი ეთერს შენი დილა განაგრძობს.